რუსი დეკანოზის მოვლენებასთან დაკავშირებით. ეთქვე რა შეგიძლიათ უთხრათ საზოგადოებას? მსოფლიო ეკლესიების პრაქტიკაში დღესაც და ისტორიულადაც არის ეს პრაქტიკა, როდესაც ესა თუ ის მართლმადიდებელი ეკლესია სხვა ეკლესიასთან ნიშნავს თავის წარმომადგენელს, უფრო მეტიც ის კონკრეტული წარმომადგენელი, რომელსაც ბერძნულად ეგზარქია და ეგზარხოსი ეწოდება, არის იმ ეკლესიის იურისდიქციაში, რომელიც არის კონკრეტულად წარმომადგენლის წარმგზავნი ეკლესია. მაგალითად, კვიპროსის ეკლესიაში იერუსალიმის ეკლესიის წარმომადგენელი არ არის კვიპროსის ეკლესიის იურისდიქციაში და არის იერუსალიმის ეკლესიის იურისდიქციაში. მათ აქვთ ცალკე ტაძარი, მათ აქვთ ცალკე მონასტერი, მათ აქვთ ცალკე სამდივნო და ისინი აწარმოებენ იერუსალიმის ეკლესიის სახელით კვიპროსის ეკლესიასთან ურთიერთობებს. ისევე არის ელადის, ანუ საბერძნეთის ეკლესიასთან, ისევე არის კონსტანტინოპოლის ეკლესიასთან და პირიქით ძალიან ბევრ ეკლესიას აქვს ასეთი წარმომადგენლობა. რითი განსხვავდება საქართველოს ეკლესიის პრაქტიკა, რომელიც ბოლო 40 წლის მანძილზე მისმა უწმინდესობამ საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდმა ძალიან გონივრულად დაამკვიდრა სხვა ეკლესიებთან ურთიერთობაში. ნებისმიერი ტაძარი, რომელიც არის ამა თუ იმ ეკლესიის იურისდიქციის ტერიტორიაზე, მაგალითად ავიღოთ ახლა კონკრეტულად მოსკოვში მდებარე საქართველოს ეკლესიის მატერიალურად, ანუ ისე კუთვნილი ეკლესია და მის მიმდებარე ტერიტორია, იურისდიქცია, სულიერი იურისდიქცია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის და საქართველოს ეკლესიის სინოდის მოთხოვნით არის რუსეთის ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ. ანუ ოდიქს, სადაც მგდელს სასულიერო პირს წირვის ჩატარების უფლება აქვს, აძლევს ადგილობრივი მღვდელმთავარი, ადგილობრივი ეკლესია და ეკლესია მთლიანად იურისდიქცია არის რუსეთის, ხოლო საქართველოდან წარგზავნილი სასულიერო პირი ახორციელებს იქ მსახურებას. ამან დაუდო პრეცედენტს საფუძველი, რომ სხვა ეკლესიას არა აქვს საშუალება, რომ საქართველოს ეკლესიის ტერიტორიაზე ურთიერთშეთანხმებითაც კი გახსნას თავისი მონასტერი ან თავისი წარმომადგენლობა, რომელიც მთლიანად შეიძლება იყოს იმ კონკრეტული ეკლესიის იურისდიქციაში. მაგალითად, რუსეთს უკვე 170 წელიწადზე მეტი არის, რაც აქვს იერუსალიმის ეკლესიასთან თავისი წარმომადგენლობა და რუსეთის ეკლესიის მისია არის ერთ-ერთი დიდი მისია იერუსალიმში არსებული წმინდამიწაზე არსებული მისია და ისინი იურისდიქციით არ ექვემდებარებიან იერუსალიმის ეკლესიას და იერუსალიმის საპატრიარქოს, არამედ ექვემდებარებიან მოსკოვის საპატრიარქოს. ჩვენთან ასეთი ვერ შეიქმნება, იმიტომ რომ ეს არის ორ ეკლესიას შორის და საქართველოს ეკლესიის მხრიდან ასევე სხვა ეკლესიებთან მიმართებაში ანალოგი შეთანხმება, მაგრამ შორტი იმის თქმა, რომ არანაირი საფრთხე, არანაირი საფრთხე ამ კონკრეტულ საკითხშიც არ არის. პირიქით, ეს არ არის პირველი, ეს არ არის პირველი წარმოგზავნა, ეს არის თუ არ ვწდები მეოთხე წარმოგზავნა ასეთ სასულიერო პირისა. წინა სასულიერო პირები და ეს სასულიერო პირიც იმსახურებს წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ტაძარში თბილისში სხვა ქართველ მღვდელთან ერთად. წინამძღვარი იმ ტაძრისა გახლავთ ქართველი და საქართველოს ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ მყოფი სასულიერო პირი. როგორც იცით, იოანე ღვთისმეტყველის ეკლესია, ეგრეთ წოდებული რუსული მრევლისთვის აგებული ეკლესია იყო თავის დროზე და დღეს შეიძლება ითქვას, რომ უმრავლესობა, როგორც ალექსანდრე ნეველში, ისე მიხეილ ტვერელში, ისე წმინდა ბარბარეში და ისე იოანე ღვთისმეტყველში არის ქართული მრევლი. რუსეთის ეკლესიის წარმიერ წარმოგზავნილ სასულიერო პირს არ ექნება ცალკე მსახურების უფლება. აი აქ ერთი მან აუცილებლად ერთი წუთი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ვამბობ. მას ექნება მსახურებაში მონაწილეობის უფლება, ანუ თანამსახურების უფლება საქართველოს ეკლესიის იურისდიქციაში მყოფ ქართულ სასულიერო პირთან ერთად. აი რუსულ ეს არ არის დამოუკიდებელი წარმომადგენლობა და ამიტომ ეს არის სპეციფიური და ძალიან მნიშვნელოვანი, რაც საქართველოს ეკლესია მიახლოს. ასევე არის ერთი ასეთი წინადადება, რომ აუცილებელ შემთხვევაში ეს დეკანოზი იქნება რუსეთის ეკლესიის პოზიციის წარმომადგენელი. რა თქმა უნდა, წინააღმდეგ შემთხვევაში არ იქნებოდა ეს წარმომადგენელი. არა, აქ მხოლოდ ეს მხოლოდ ღვთისმსახურებას არ გულისხმობს. შესაძლოა სხვა რამესაც გულისხმობს. ეს ჩანაწერი რაიმე ეჭვის საფუძველზე. არა, პირიქით, როდესაც ჩვენი სასულიერო პირი, ესა თუ ის სასულიერო პირი და ახლა გახლავთ მამა კახაბერი მოსკოვში მსახურობს მოსკოვში რუსეთის ეკლესიის იურისდიქციის ფარგლებში, ის ყოველთვის რუსეთის საპატრიარქოსთან წარმოადგენს საქართველოს ეკლესიის პოზიციას. შესაბამისად, საქართველოს ეკლესიის ეკლესიასთან და საპატრიარქოსთან რუსეთის ეკლესიის პოზიციის წარმომადგენელი იქნება კონკრეტული სასულიერო პირი. დიდი მადლობა. აი ბატონ გოჩას უნდა ვკითხო ახლა, საუბრობთ ამ კონკრეტულ საკითხზე, მაგრამ საკითხი